თავისუფალი საქართველოს იმერთის ბიუროს კოორდინატორი ქუთაისის რესურს ცენტრის ხელმძღვანელის ბადრი ვაშაგიძეს. სახელმწიფო ქონების უკანონო და უდიერ გამოყენებაში ადანაშაულებს. წულაიას განცხადებით უკვე თითქმის 6 თვეა რაც რესურს ცენტრი წერტლის ქუჩაზე ახალ შენობაში გადავიდა, თუმცა ძველ შენობას, რომელიც ქუთაისის ნომერ 2 საჯარო სკოლას ეკუთვნის, არცლის და სკოლას ფართის გამოყენების საშუალებას არ აძლევს. წულაია განათლების მინისტრს საკადრო პოლიტიკის გადახედვისკენ მოუწოდებს. მისი თქმით, მაშინ როცა ვაშაგიძე თანამშრომლებს დანითა მუქრება კალაძის ნათესაობას გამის შესანარჩუნებლად საკმარისი საფუძველი არ უნდა იყოს. უნდა გადავიდეს. 6 თვეა უკვე გადასულია სვაშენობაში, არ მიაქვს თავისი ინვენტარი, ვერ მიაქვს და არის უნიათო და დაყრილია აგეთ და ჩაკეტილია მეორე საშუალო სკოლის შენობაშია ჩაკეტილი და სკოლა ვერ იყენებს თავის კუთვნის შენობას. მინდა ჯეჯელავას მიმართო კომბლეში რო ეძებს, მოძალადეს, მოძალადე ყავს აგერ განადგურების რესურს ცენტრი. დანი დემუქრება თავის თანამშრომლ პროკურატურაში ხეწერილია, დაწერილი რომ არ მოუკლავ კაცს. სკოლა როცა იტყვის მაშინ გადმოვა სკოლას, მაგ დღეს არ ჭირდება. სკოლას მაგ შენობა დაჭირდება მაშინ, როცა გაარემონტებს მაგას. სკოლას მაგ და სკოლა მაგას გამოიყენებს, როცა ვთქვათ, შეიძლება 1 სექტემბრიდან სექტემბრიდან დაჭირდეს. სკოლა რა გადაწყვეტს დღეს შეშლა შენობაში. დღეს ვერ შევა, იმიტომ რომ იატაკი ჩავარდება. იატაკი არის დამპალი. სისულელია ეგ რას ისი დანით ვემუქრებოდი, დაამშრობს ასლაბარებოდი. თვილია ეს.